BMG და Tegeta Holding-ი წარმოგიდგენთ. BMG Autos. გერმანულმა Audi-მ თავისი არსებობის ისტორიაში ყველაზე მძლავრი და სწრაფი ავტომობილი RS e-tron GT Performance წარადგინა, რომელიც Porsche Taycan-ის ბაზაზე აგებული 2025 წლის მოდელი გამოირჩევა შთამბეჭდავი 912 ცხენისწალით და საშუალებას აძლევს მას 0-დან 100 კილომეტრამდე აჩქარდეს მხოლოდ 2.5 წამში. Audi-ს ახალი ელექტრომობილი აერთიანებს მაღალ წარმადობას, თანამედროვე დიზაინს და ინოვაციურ ტექნოლოგიებს, რაც მას განსაკუთრებით კომპეტენტურ სპორტულ სედანად აქცევს. Audi e-tron GT Performance-ის დიზაინი ძლიერი და დინამიკურია, რაც ამ ავტომობილს ანიჭებს სპორტულ და ელეგანტურ ვიზუალს. მის ინტერიერი მოიცავს სპორტულ საჭეს, განახლებული სავარძლების და თანამედროვე ელექტრონულ სისტემებს, რაც უზრუნველყოფს მაქსიმალურ კომფორტსა და მოქნილობას. ელექტროძრავასთან ერთად Audi e-tron GT იყენებს გაუმჯობესებულ ბატარიას და დამუხტვის სისტემას, რომელიც უზრუნველყოფს 610 კილომეტრის მანძილის გავლას ერთი დამუხტვით. ბატარიის ტევადობა გაიზარდა 105 კილოვატამდე, რაც ავტომობილს მეტი ენერგიის შენახვის საშუალებას აძლევს. გარდა ამისა, დამუხტვის სისტემაც გაუმჯობესებულია, მაგალითად მისი 10-დან 80%-ამდე დამუხტვა მხოლოდ 18 წუთშია შესაძლებელი სწრაფი დამტენის დახმარებით. რაც შეეხება ფას, საბაზისო მოდელის ღირებულება $175,000-დან იწყება, ხოლო RS e-tron GT Performance-ის ფასი $172,000-ია. აქციონერების შეხვედრაზე Tesla-ს დირექტორმა Elon Musk-მა დაანონსა სამი ახალი მოდელი. მართალია, მათი ფოტოები დაფარული იყო, მაგრამ ვიზუალური მახასიათებლები მაინც მიანიშნებდა მათ ფორმებსა და დიზაინზე. ერთ-ერთი მოდელი გამოირჩევა მაღალი ხუთისებური ფორმით, რაც მიანიშნებს, რომ შესაძლოა ეს იყოს Tesla-ს მინივენი, რომელიც დიდი ალბათობით Cyber One-ის სახელით იქნება ცნობილი. მოგეხსენება, Tesla-ს ადრეული პრეზენტაციები უკვე მიუთითებდა კომპანიის სურვილზე შესულიყო კომერციული და სამგზავრვენების ბაზარზე. Tesla-ს ახალი ელექტროვენი კონკურენციას გაუწევს ისეთ მოდელებს, როგორიცაა Ford e-Transit, Mercedes-Benz e-Sprinter-ი და Ram ProMaster EV. პრეზენტაციაზე წარმოდგენილი მეორე მოდელი გამოირჩევა დაბალი და ელეგანტური პროფილით, რომელიც სპორტულ პროპორციებზე მიუთითებს. სავარაუდოდ ეს იქნება ახალი Roadster-ი, რომელიც პირველად 2017 წელს იყო წარმოდგენილი და მისი წარმოების დაწყება 2020 წლისთვის იგეგმებოდა, თუმცა მისი გამოშვების თარიღი რამდენჯერმე გადაიდო. როგორც Musk-ი ამბობს, Tesla-ს Roadster-ს უფრო სწრაფად შეეძლება აჩქარება, ვიდრე ბაზარზე არსებულ ნებისმიერ სხვა სერიულ ავტომობილს და ამ ახასიათებლებით ის კონკურენციას Ferrari-ს და Lamborghini-ს გაუწევს. რიგით მესამე მოდელი სავარაუდოდ არის თვითმართვადი რობოტაქსი, რომლის საუბაზეც Musk-ი დიდი ხანია საუბრობს. მისი განცხადებით, რობოტაქსი აგვისტოში იქნება წარმოდგენილი და მას ექნება Tesla-ს ავტოპილოტის პროგრამული უზრუნველყოფა. ახალი ავტომობილების ანონსი მიუთითებს იმაზე, რომ Tesla განვითარებას არ წყვეტს. სავარაუდოდ მათი გამოშვება კიდევ უფრო მეტად გაამყარებს კომპანიის პოზიციას ელექტრომობილების ბაზარზე და უზრუნველყოფს მოხმარებლების ის უფრო ფართო არჩევანის შეთავაზებას, რასაც ისინი უკვე დიდი ხანია ითხოვენ. ევროკავშირის მასშტაბით ელექტრომობილების გაყიდვები მკვეთრად შემცირდა. კერძოდ გასული თვის განმავლობაში ვარდნამ რეკორდული 12.5% შეადგინა. ევროპის უდიდეს ეკონომიკაში გერმანიაში ვარდნის მაჩვენებელი 30%-ს აღწევს. ზოგიერთ ბრენდზე, მაგალითად Volvo-ზე, MG-სა და BYD-ზე ვარდნა 50%-ის ფარგლებშია. ასეთი მკვეთრი შემცირება იმ მარტივი მოცემულობითაა განპირობებული, რომ ევროკავშირმა ჩინეთში წარმოებულ ელექტრომობილებზე ტარიფები დააწესა, რამაც ევროკავშირის ბაზრიდან იაფი ჩინური ელექტრომობილები უბრალოდ გააქრო. გარდა ამისა, თვალისწინებელია ის მოცემულობა, რომ მომხმარებლებს ნაკლებად სურთ ელექტრომობილების შეძენა და ბოლო დროის განმავლობაში ისინი უპირატესობას ჰიბრიდულ ავტომობილებს ანიჭებენ. Reuters-ის ცნობით, ჩინეთი და ევროკავშირი ჩინური ელექტრომობილების იმპორტზე ტარიფების დაწესების გეგმასთან დაკავშირებით მოლაპარაკებების დაწყებაზე შეთანხმდნენ. ევროკავშირი 4 ივლისიდან ჩინური ელექტრომობილების იმპორტზე დროებით 38%-იან ტარიფს აწესებს. როგორც ჩინეთში მყოფმა გერმანიის ეკონომიკის მინისტრმა რობერტ ჰაბეკმა განაცხადა, მას ევროკომისარი ვალდის დობროვსკის დაუკავშირდა და მიეწოდა ინფორმაცია, რომ ჩინეთთან ტარიფების საკითხზე კონკრეტული მოლაპარაკებები გაიმართება. მანამდე ჩინეთის ვაჭრობის სამინისტროში განაცხადეს, რომ უწყების ხელმძღვანელი ვან ვენტაო და ვალდის დობროვსკის შეთანხმდნენ კონსულტაციების დაწყებაზე ჩინურ ელექტრომობილებთან დაკავშირებით ევროკავშირის ანტისუბსიდიურ გამოძიებაზე. ჰაბეკის თქმით, ეს არის სიახლე და მოულოდნელი, რადგან ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში მოლაპარაკებების განრიგის შეთანხმება შეუძლებელი იყო. ჯერ შორს ვართ დასასრულიდან, თუმცა სულ მცირეა. ეს არის პირველი ნაბიჯი, რომლის გადადგმაც აქამდე შეუძლებელი იყო, განაცხადა გერმანელმა მინისტრმა.
კიდევ უფრო დახვეწილი დიზაინი და 100% ეკომეგობრული Volvo Car საქართველოს ქართული მოხმარებლებისთვის ახალი სრულად ელექტრო X30 წარადგინა. შვედური ბრენდის სხვა ავტომობილების მსგავსად X30 აღჭურვილია Volvo-ს უსაფრთხოების უმაღლეს სტანდარტებით, მიუხედავად იმისა, რომ X30 SUV კატეგორიაში Volvo-ს ყველაზე კომპაქტური ზომის ელექტრომობილია, მას საკმაოდ მოცულობითი სალონი აქვს. X30 წარმოდგენილია როგორც ორი, ისე ოთხივე წამყვანი სისტემით. ელექტრომობილს სრული დამოხტვით 500 კილომეტრამდე მანძილის დაფარვა შეუძლია, ხოლო აჩქარება 0-დან 100 კილომეტრამდე საიმხელი 6 მიათედი წამია. ახალი Volvo X30 საკმაოდ კონკურენტული ღირებულებით შემოდის ქართულ ბაზარზე. მისი სარეალიზაციო ფასი 36.000 ევროდან იწყება. სიახლეები აქვს ჯილისა, ჯილი M Grand საქართველოში ერთ-ერთი უმსხვილესი ავტომწარმოებლის თანამედროვე და ელეგანტური სედანი იდეალურია კორპორაციული შესყიდვებისთვის და ჯილი საქართველოს შოურუმში უკვე ხელმისაწვდომია. M Grand გამორჩეული სედანია კლასიკური და დამახასიათებელი ექსტერიერით, რომელიც ჰარმონიულადაა შერწყმული ჭეშმარიტ თანამედროვე დიზაინთან და ტექნოლოგიებთან. M Grand იდეალურია როგორც ურბანული სივრცისთვის, ისე მშორეული მოგზაურობისთვის. ის აგებულია ინოვაციური მოდულური პლატფორმის BMA-ს საფუძველზე, რომელიც შემუშავებულია ჯილის მიერ ევროპელი ტექნიკოსების მონაწილეობით. აღნიშნული პლატფორმა უზრუნველყოფს მეტ სივრცეს ინტერიერში. ჯილი M Grand აღჭურვილია 1.5 ლიტრის მოცულობის რავით, რომელიც 122 ცხენის ძალას გამოიმუშავებს. ქალაქ გარეთ მგზავრობისას საწვავის მოხმარება 100 კილომეტრზე 4.5 ლიტრს შეადგენს, შერეული 5.8 ლიტრია. მოხმარებლის სურვილისამებრ გადაცემათა კოლოფის შერჩევა შესაძლებელია. კომპლექტაციაში ხელმისაწვდომია მექანიკური ან ავტომატური ტრანსმისია. BMG და Tegeta Holding-ი წარმოგიდგენთ. BMG Autos.